ჩვენს ერთ კულ მაყურებელს თავის მოვლასთან დაკავშირებით ხშირად ვაძლევთ პრაქტიკულ რჩევებს და უზერებთ სიახლეებს, ისევე როგორც დღეს. ჩვენ ჟურნალისტი გვანცა კილანავა ამჯერად სტუმრად სილამაზისა და ესთეტიკის ცენტრ ლუქს ეწვია, რომელიც ახლახანს გაიხსნა. მომხმარებლებს ესთეტიკის ცენტრი სილამაზის სფეროში არსებულ ყველა ინოვაციურ პროცედურას თავაზობს. ვნახოთ სიუჟეტი და გავიგოთ უფრო მეტი სილამაზისა და ესთეტიკის ცენტრის ლუქის შესახებ. როგორც ქალებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის თავის მოვლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ყველას გსურს, რომ კარგად გამოვიყურებოდეთ და საუკეთესო ფორმაში ვიყოთ. სილამაზისა და ესთეტიკის ცენტრი ლუქი კი, რომელიც დიდი ღომში გიორგი ბრწყინვალის 24 ნომერში მდებარეობს, ესთეტიკის სფეროში არსებულ ყველა ინოვაციურ საშუალებას გვთავაზობს. მოდით ერთად ვნახოთ, თუ რა პროცედურების ჩატარება შეუძლია აქ მოსულ მომხმარებელს. მოგესალმებით, კეთილიღოს ხელი მოგზანება. მადლობა. ჩვენთან ერთად არის ესთეტიკის ცენტრის პიარ მენეჯერი ვიკუნა მამალაძე. მადლობა, რომ დაგვითმეთ. მადლობა თქვენ, რომ დაინტერესდით. განსხვავებით სხვა ესთეტიკის ცენტრებისგან, როგორც ჩანს, აქ სალონურ მომსახურებასაც თავაზობთ, რა? ბატონო, ამით არის ჩვენი ესთეტიკური ცენტრი განსაკუთრებული, რომ ძალიან ბევრი ქალისთვის მნიშვნელოვანი და ამ დროისთვის პოპულარული მომსახურება შეგვიძლია შევთავაზოს მომხმარებელს. მის კანის, მათ შორის ფრჩხილის, ნებისმიერი მომსახურება. ძალიან მაინტერესებს სხეულის კორექციისთვის რა პროცედურებს გვთავაზობთ. კარგი, მარტივად გასაგები რომ იყოს ყველასთვის, შევიდეთ ახლა იმ ოთახში, სადაც ჩვენი უახლესი აპარატურა დგას. ეს არის 2022 წლის გამოშვება აპარატურების და ფიქრობ, რომ თუ ჩვენ გვესაჭიროება სხეულის კორექცია, ეს აპარატურა ძალიან დაგვეხმარება ამაში. ეს არის EMS სკალპინგი, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ 20 წუთის განმავლობაში ჩვენ მოვიცვით და მოახერხებთ და ჩავიტანეთ ამ პროცედურას, დაახლოებით საათნახევრიანი ვარჯიში ტოლფას იქნება ჩვენი სხეულისთვის. და მაყურებელს უნდა ვუთხოთ, რომ ვარჯიშის შემთხვევაში ძალიან სასურველი და საჭირო პროცედურა არის ეს. უფრო მეტად დაეხმარება სხეულის გამკვრევებაში, ფორმების შეცვლაში. ვიკუნა, როგორც ვთქვი, მოყინვის აპარატის კი ბატონო, აი ეს არის კრიოლიპოლიზი, რომელიც პირველი და მთავარი დანიშნულება არის სხეულზე არსებული ლოკალური ცხიმის მოყინვა დაპატარავება. ამ პროცედურის გაკეთება შეგვიძლია სამ კვირაში ერთხელ. არის აბსოლუტურად უმკივნეულო, როგორც ქალისთვის, ისე მამაკაცისთვის ძალიან სასურველი პროცედურა, განსაკუთრებით იმაში, როცა 3-4 სანტიმეტრის მოკლება გვინდა და იმ ცხიმის, ასე ვთქვა, გაქროვა ჩვენი სხეულიდან, რომელიც არც ვარჯიშით ქრება, არც კვების დაცვით და ასე შემდეგ. ხშირად სხეულის სხვადასხვა უბნებზე გვსურს, ასე ვთქვათ, კორექციის ჩატარება და მისი ფორმის შეცვლა. აი ამას თუ უწყობს რომელიმე აპარატი ხელს? კი, აი ზუსტად ახლა მინდა გელაპარაკოთ. აი ამ აპარატზე, ეს არის RF კავიტაცია ვაკუუმის აპარატი, აქვს სამი ძირითადი დანიშნულება. ჩვენთვის ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანი, პირველ რიგში წვავს ცხიმს, რაც მთავარია, აღადგენს კანის ელასტიურობას. ამ პროცედურის რამდენიმეჯერ, დაახლოებით 4-5 ჯერ გამოყენების შემდეგ ვაკლებს 5 სანტიმეტრ. ყველასთვის მნიშვნელოვანია, რომ სახის კანი ქონდეს მოვლილი. საინტერესო კოსმეტოლოგიის კუთხით რას თავაზობთ მომხმარებლებს? კი ბატონო, მოდი თან გადავინაცვლოთ კოსმეტოლოგიის ოთახში. აი ზუსტად ახლა ამწუთებში ტარდება მარჯნის პილინგი, რაც ყველაზე კარგი არის სახეზე დარჩენილი ლაქების გასაქრობად და კანის გასაჯანსაღებლად. მაყურებელს რო უთხრათ, რა თქმა უნდა, ალბათ თავაზობთ როგორც სახის ღრმაწმენდას, ასევე ბიორევიტალიზაციას და სახის დატანიანებასაც, არა? კი ბატონო, ყველაფერს თავაზობთ, რა თქმა უნდა, ინექციური და აპარატული ჩარევი. ახლა ჩვენგანი სხეულისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და საჭიროა მასაჟი. თუ გვაქვს შესაძლებლობა, შევიწყოთ მასაჟს. უნდა ჩვენთვის ყველაფერს დავუშვებთ და ჩვენთან კეთდება ანტიცელულიტური გამაჯანსაღებელი, სამკურნალო, ასევე სახის მასაჟი, რომელსაც ახლა ვხედავთ. ეს არის ბუკალურ სკულპტურული მასაჟი და ძალიან ეხმარება გახალგაზრდავებაში და გახდომაში სახეს. ასევე კეთდება თაფლის მასაჟი ჩვენთან, რომელიც ძალიან სასარგებლოა ქალბატონებისთვის. იმისთვის, რომ კარგად გამოვიყურებოდეთ ესთეტიკის ცენტრ ლუქსში, ნამდვილად ყველა საშუალება არის, თუმცა აღვნიშნეთ, რომ ვარჯიში არის მნიშვნელოვანი და ამასაც კი თავაზობთ მომხმარებლებს, რამდენად ვიცი, თქვენთან არის პილატესის ჯგუფი. დიახ, ჩვენ თანამშრომლობთ პილატეს თბილისთან და ნებისმიერ მომხმარებელს, რომელიც ჩვენთან ჩაიტარებს სხვადასხვა პროცედურას, ასევე შეუძლია, რომ ისარგებლოს და ჩაეწეროს ამ ჯგუფში. აი ახლა მიმდინარეობს ზუსტად პრესოთერაპიის
პროცესი, რაც სითხის გამოდევნას უწყობს ორგანიზმიდან ხელს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი სისხლის მოძრაობისთვის ჩვენს ხელში და ქვედა კიდურებში აქრობს სიმძიმის შექმნას და მაშინვე პირველი პროცედურის შემდეგ იგრძნობა შედეგი. აქვე გვაქვს ეპილაციის აპარატიც, რომელიც არის სოპრანო ტიტანიუმი, სამსხივიანი, ხედავს ნებისმიერი ფერის თმას, აქვს მოყინვის ფუნქცია და ამის გამო არის აბსოლუტურად უმდგომარე. რადგან აქ ვარ, გამოვიყენებ ამ შესაძლებლობას და ჩავიტარებ ფრჩხილის მოვლის პროცედურას. გამარჯობათ. ფრჩხილების მოწესრიგება მინდა. სულ ადამიანებს დაგვხვდებათ თბილი, მყუდრო და კომფორტული გარემო, რაც მთავარია, აქ არიან მაღალი პროფესიონალების გუნდი, რომლებიც უახლესი აპარატებით და პრემიუმ ხაზის პროდუქციით თქვენს სილამაზესა და ჯანმრთელობაზე იზრუნებენ. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ყველა პროცედურა არის თავმოყრილი ერთ სივრცეში და ხელმისაწვდომ ფასად.